ჩემს უკან საბერიო და ოკუპირებული აფხაზეთია. მე ახლა ვიმყოფები ფახულანში, სადაც გადის საოკუპაციო გამყოფი ხაზი და არის გამშვები პუნქტი. 2013 წლიდან ფახულანს საოკუპაციო გამყოფი ხაზის მიმდებარე სოფლის სტატუსი მიენიჭა. ამ სტატუსის მიხედვით აქ მცხოვრებ სტუდენტებს სწავლა უფინანსდება. საუბარია ყველა სტუდენტზე, რომელიც ბოლო 3 წლის განმავლობაში ფახულანში ცხოვრობდა და სწავლობდა. იყო პერიოდი, როდესაც სოფელ სტატუსი სტუდენტებს დაფინანსება შეუძლია. თუმცა, აგერ უკვე მე-3 წელია, რაც ეს სტატუსი სტუდენტებს და სოფელს აღუდგა. საგულისხმოა ის, რომ თავის დროზე, როდესაც ციების გადამოწმება დავიწყეთ, აღმოაჩინეთ, რომ ბევრი სტუდენტი არც ფახულანში ცხოვრობდა და არც ფახულანში უსწავლია. შესაბამისად, გადაწყდა, რომ განათლების სამინისტრო რეინტეგრაციის სამინისტროსთან და ჩვენთან ერთად იწყებს აი ამ ციების გადამოწმებას და დადასტურებული ციების შემთხვევაში იწყება მათი რეგისტრაცია. რეგისტრაცია ონლაინ ფორმატში გადაინაცვლა, რომლის მიხედვითაც მას შემდეგ, რაც განათლების სამინისტრო თავის პორტალზე ონლაინ ბმულს დაკიდებს, ამის მიხედვით თავად სტუდენტებს შეუძლიათ რეგისტრაცია გაიარონ და მათ სწავლა დაუფინანსდება. ჩვენ ისიც გავითვალისწინეთ, რომ ცალკეული უნივერსიტეტები წინასწარ ითხოვენ სწავლის საფასურის გადახდას. ამიტომ ჩვენ თხოვნით მივმართეთ განათლების სამინისტროს და რეინტეგრაციის სამინისტროს, რომ მას მერე რაც ციები დადასტურდებოდა, თავად ქონოდათ კომუნიკაცია უმაღლეს სასწავლებელთან, რომ სტუდენტებს და მათ მშობლებს პრობლემა არ შექმნოდათ. ამ ეტაპზე ყველა იმ სტუდენტს, რომელიც ფახულანიდან არის, რომელიც სწავლობდა ფახულანში ბოლო 3 წლის განმავლობაში მაღალი კლასები სწორედ ფახულანში საოკუპაციო გამყოფ ხაზზე დაასრულა და ასეთი არის 252 სტუდენტი, მათ უფინანსებს სახელმწიფო სწავლის საფასურს და არ არის საჭირო არც სარეკომენდაციო წერილი მუნიციპალიტეტიდან და არც წინასწარ თანხის ჩარიცხვა, რადგან ორივე სამინისტროს თავად აქვს კომუნიკაცია უმაღლეს სასწავლებლებთან. ეს ის უმაღლესი სასწავლებლებია, რომელიც საქართველოს ტერიტორიაზე მდებარეობს და ისინი არიან აკრედიტებული უმაღლესი სასწავლებელი. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია საოკუპაციო გამყოფ ხაზზე განათლების მხარდაჭერა. ამიტომაც ეს პროექტი არის ერთ-ერთი მონაპოვარი ჩვენი მუნიციპალიტეტის.